გვანეყურებთ ახოს ანაეს ამბებს დღის 2 საათზე საუბრობთ არჩევნების შესახებ ვლადიმერ ბოჟაძე სამოქალაქო საზოგადოებისა და დემოკრატიის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელია ახლა ჩვენი გადაცემის სტუმარი მოგესალმებით დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენ სტუდიაში მოგესალმებით დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველი შეკითხვა მე მინდა დაგისვათ ამ მომრჩეველთა სიასთან დაკავშირებით ჩვენ გვისაუბრია ამაზე და თქვენი საჯარო აქტიურობის დროს ყოველთვის ხას უსვამდით 200,000 მოქალაქესთან დაკავშირებით რომ ესენი არიან ადამიანები რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ რომლებიც სავარაუდოდ 8 ოქტომბერს არჩევნო უბნებში ხმის მისაცემად მივლენ მაგრამ მათ ამის საშუალება არ ექნებათ ვამბობდით თქვენ ახლა რა მდგომარეობა გვაქვს დღეს უკვე ადაპტო პერიოდში მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაგიხადოთ იმ ინტერესის რომელსაც თქვენ მუდმივად იჩენდით 2016 წლის 1 თებერვალს ამორჩეულთა სია გამოქვეყნდა რომელშიც 200,000 ამორჩეველი არ იყო შეყვანილი სამწუხაროდ სრულიად კანონიერად და ჩვენ მაშინ ძალიან აქტიურად დავიწყეთ თანამშრომლობა იუსტიციის სამინისტროსთან და ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან და გუშინ გაიმართა ცენტრალურ საარჩევნო კომისიის ხდომა რომელმაც დადგენილებით მიიღო და დაამტკიცა ის რომ ყველა ამორჩეველი ვისაც ჰქონდა პრობლემა ამორჩეულთა სიებთან დაკავშირებით ისინი შეყვანილი იქნებიან ამორჩეულთა სიაში და ყველა მათგანს მიეცემა საკუთარი აქტიური საარჩევნო უფლების გამოყენების საშუალება 8 ოქტომბერს. 200,000-დან 100,000-ზე მეტი საკითხი უშუალოდ იუსტიციის მინისტრის ბრძანებით დარეგულირდა, ჩატარდა სხვადასხვა უფასო აქციები, რომელშიც 200,000-ზე მეტმა საქართველოს მოქალაქემ მიიღო მონაწილეობა, აიღეს უფასოდ ID ბარათები და შესაბამისად კვლავ დაიბრუნეს საშუალება იმისა, რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. ერთ-ერთი კატეგორია, რომელიც რჩება სამწუხაროდ კვლავ მიღმა, ესენი არიან ის ადამიანები, ვის დოკუმენტსაც 2016 წლის 8 ოქტომბერში დაგაუა, თუმცა ახლაც მიმდინარეობს აქცია. იუსტიციის მინისტრის ბრძანებით უფასოდ შეეძლებათ მათთან დოკუმენტების აღება და უნდა ითქვას, რომ საქართველოს ყველა მოქალაქე, ვისაც შეუსრულდა 18 წელი, შეუძლია მოურზანდეს 2016 წლის 8 ოქტომბერს არჩევნებზე და მინდა კიდევ ერთხელ ამორჩეულოს აქტიურობისაკენ მოუწოდოთ. ანუ ის სიტუაცია, რასაც თითქმის ყველა არჩევნებზე ვხედავდით ჩვენ, ხომ, როდესაც აი ტელეკამერების წინ იდგნენ ადამიანები და ამბობდნენ, აი მოვედის არჩევნო უბანზე და მე ვერ ვაძლევ ხმას. ანუ ეს სიტუაცია ამ არჩევნებზე არ გვექნება. ამ რასაც თქვენ ამბობთ ამ ლოგიკის მიხედვით. დიახ, საბედნიეროდ სახელმწიფო ორგანოების და ჩვენი ძალისხმევით ერთობლივი ძალისხმევით მრავალთვიანი აქტიური თანამშრომლობის საშუალებით ამ ადამიანებს უგვარდათ აღნიშნული პრობლემა, როგორც გითხარით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ამორჩეველი, ვისაც ექნება სურვილი და მის მობრძანდება 2016 წლის 8 ოქტომბერს საარჩევნო უბნებზე ეს ექნება არჩევნებში მონაწილეობის მიღების საშუალება, ცენტრალურ საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე მათ შეუძლიათ გადაამოწმონ, შესაძლებელია თქვენი ციტოლქები გაერთიანდა, გადანაწილდა, წინ არჩევნებზე შეიძლება მეათე უბნის ამორჩეველი იყავით, ახლა იყოთ მე11-ესი ან პირიქით მეცხრესი, ერთადერთი ასეთი საკითხები თუ იქნება, რომ ტრადიციულად შესაძლოა იქ არ იყოს საარჩევნო უბანი თქვენი, სადაც მანამდე იღებდით არჩევნებში მონაწილეობას, ამის გამო შეგიძლიათ ცეცხლს მიმართოთ საარჩევნო უბანს, საარჩევნო ულქებს, მაგრამ ფაქტია, რომ საქართველოს მოქალაქეს, ვისაც შეუსრულდა 18 წელი, გარდა იმისა, ვისაც არ ექნება ვალიდური დოკუმენტი, ყველა შეუძლია მოვიდეს არჩევნებზე და დააფიქსოს საკუთარი არჩევანი. ბატონ ვლადიმერ, აი საარჩევნო სიას ზოგადად რაც შეეხება, გასაგებია ამ 200,000 მოქალაქესთან დაკავშირებით. მუდმივად საკამათო საკითხი იყო საარჩევნო სიები საქართველოში. შეგიძლიათ გითხრათ, რა ხარვეზები რჩება საარჩევნო სიებში, რამაც შესაძლოა არჩევნებს ჩრდილი მიაყენოს? ამორჩეველთა სიებში გახსოვთ თქვენ ყველა სხვა არჩევნებისგან განსხვავებით 2014-ში უკვე შემოვიდა ბიომეტრიული მონაცემი, იგულისხმება ფოტოსურათი, რომელიც ფაქტობრივად გამორიცხავს ყალბი დოკუმენტებით საშუალებას იმისას, რომ ვინმე არჩევნებში ხისმაგვირად მიიღოს მონაწილეობა. რა თქმა უნდა, რეალურად საფრთხე რჩება იმ 100,000-ობით მოქალაქესთან მიმართებაში, რომლებიც არ ცხოვრობენ საქართველოში, იმყოფებიან ქვეყნის გარეთ, მაგრამ არიან ამორჩეველთა სიაში და ასევე სამწუხაროდ იცი თქვენ, რომ 650,000-ამდე საქართველოს მოქალაქეს ფაქტობრივი საცხოვრებელი მისამართი გააჩნია სხვა ქალაქში და სხვა მუნიციპალიტეტში და რეგისტრირებულია რეალურად იმ საარჩევნო უბანზე, სადაც მას აქვს იურიდიული რეგისტრაცია. ამ კატეგორია ადამიანებს ნამდვილად ექნებათ პრობლემა 8 ოქტომბერს, თუ ისინი არ დაბრუნდებიან თავისი რეგისტრაციის მიხედვით მისამართზე, სხვაგვარად ისინი არჩევნებში ვერ მიიღებენ მონაწილეობას და ეს ერთგვარი რისკ ჯგუფი ნამდვილად არსებობს, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენლები, ადგილობრივი დამკვირვებლები და ბუნებრივია თავად პირველ რიგში საარჩევნო ადმინისტრაცია ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ 8 ოქტომბერს არჩევნები ჩატარდეს კალენდარობრივი სრული დაცვით. რაც შეეხება საარჩევნო გარემოს ზოგადად და თანაბარ პირობებს, ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ზოგადად და დღესაც ამ ეთერში ამბობენ, რომ არ არის თანაბარი პირობები, ახსახელებენ სარეკლამო დროს, სხვა საკითხებს, ადმინისტრაციულ რესურსს. აი თქვენ, როგორც სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელი, რა სიტყვით, რა შეფასებას გააკეთებთ?
მაგრამ ახლა ბუნებაში არ არსებობს ყველაფერი თანაბარი და ვერც ერთ პოლიტიკურ ძალას თანაბარი გარემო ვერ შეექმნება. თუ საუბრობთ კანონმდებლობაზე, კანონმდებლობის წინაშე ყველანი არიან თანაბრები, ზოგს მეტი მხარდამჭერი ეყოლება და მეტი შემომწირველი იმ პოლიტიკურ პარტიებს, ვინც არიან საქართველოს პარლამენტში წარმოდგენილები, ან გადალახეს დაფინანსების ბარიერი 11 ასეთი პოლიტიკური პარტია მათ აქვს სახელმწიფო დაფინანსება. ბუნებრივია პოლიტიკური პარტიები მის გუშინ ჩამოყალიბდნენ და ახლა გამოვიდნენ ასე ვთქვათ პოლიტიკურ ასპარეზზე, სახელმწიფო ვერ დააფინანსებს, ვიდრე ისინი შესაბამის შედეგებს არაჩვენებენ და აქედან გამომდინარე უნდა ითქვას, რომ ამ მიმართულებით საარჩევნო გარემო თავისუფალია და რა მოს ხედულობაში იგივე პარტიები, რომლებიც არიღებენ სახელმწიფოსგან დაფინანსებას, არანაკლები თანხები აქვთ, 100,000-ობით ლარი აქვთ უკვე მობილიზებული იმისათვის, რომ ჩაატარონ არჩევნები. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს მოქალაქეებს და ბიზნეს არავინ არ ატერორებს და ყოველას, ვისაც გაუხარდება, შეუძლია შეწიროს თანხა იმ პოლიტიკურ ძალას, ვისაც ხარს უჭერს. იგივე შეიძლება ითქვას მედია გარემოზე, თქვენ ხედავთ, რომ ფაქტობრივად არ არსებობს ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი არხი, პირიქით სხვა პოლიტიკურ ძალებზე არის ეჭვირო, ისინი აქტიურად თანამშრომლობენ სხვადასხვა მედია ორგანიზაციებთან და ისინი ფაქტობრივად პარტიულ ტელევიზიებად არიან გადაქცეული. უნდა ითქვას, რომ უპროცენტო რაოდენობა თავად საარჩევნო სუბიექტების 63 პოლიტიკურმა პარტიამ მიმართა საარჩევნო ადმინისტრაციას რეგისტრაციის გავლის მიზნით და არც ერთი პოლიტიკური პარტია არ ახსენებს სიტყვა ბოიკოტს. ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანაში ნამდვილად არის ისეთი გარემო, რომ მედია არის ხელმისაწვდომი ყველა საარჩევნო სუბიექტისთვის, ბიზნესი არის თავისუფალი საკუთარ არჩევანში და დააფინანსებს იმას, ვისაც გაუხარდება, და პოლიტიკური პარტიები თვლიან, რომ ნამდვილად არსებობს ქვეყანაში გარანტია იმისა, რომ არჩევნები ჩატარდება თავისუფალ და სამართლიან გარემოში და ისინი გადიან რეგისტრაციას და გადიან არჩევნებზე ერთადერთი მიზნით მოიპოვონ სახელმწიფო პოლიტიკური ძალაუფლება და ამის ერთადერთი და გასაგებია თქვენი აზრი მე ორ საკითხზე. ჩვენ დრო იწურება ორ საკითხზე, სურს თქვენი აზრის მოსმენა. ერთი არ ეხება პრეზიდენტის კამპანიას, რომელიც მან წამოიწყო, როგორც განაცხადა, ამომრჩევლის გასააქტიურებლად. თქვენ როგორ უყურებთ ამ წამოწყებას? პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კამპანია იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენც არანაკლები ინტენსივობით ვახორციელებთ ყოველთვის არჩევნებზე ამორჩეველთა ინფორმირებას და ის, რომ სამწუხაროდ არსებობს კატეგორია ამორჩევლების, რომლებიც ტრადიციულად არ დადიან არჩევნებზე და ეს მათთვის ასე ვთქვათ ერთგვარი ტრადიცია, ამ ადამიანებს ჩვენ მაქსიმალურად უნდა აუხსნათ, რომ ძალიან მარტივია პროცედურები, რომ აუცილებელია მათი არჩევნებში მოსვლა. მიზეზი რა არის, რატომაც არ დადიან? აი, რადგან თქვენ კომუნიკაცია გაქვთ მუდმივი ამომრჩეველთან, საინტერესოა მთავარი, რასაც თქვენ გამოყოფთით, რის გამოც არ უნდა ამომრჩეველს არჩევნებზე წასვლა? ამომრჩეველთა განწყობების კვლევისათვის უამრავი ინსტიტუტი მუშაობს, ბატონო ახთან, მთელ მსოფლიოში, მაგრამ მაგალითად 2012 წელს თქვენ იცით, რომ უპრეცედენტო რაოდენობა ამორჩევლების მოვიდნენ არჩევნებზე, 2,200,000-მდე ამორჩეველი მოვიდა, რაც არ ყოფილა 2013-ში და 14-ში, იმიტომ რომ მათ ჩათვალეს, რომ ასეთი მნიშვნელობის აღარ იყო ის დანარჩენი ორი არჩევნები. 2016 წლის არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ახლა აღარ არის ასე ვთქვათ ორი ძირითადი პოლიტიკური ძალა დომინანტი. ჩვენ გვყავს ბევრი პოლიტიკური ძალა, რომელსაც აქვს შესაძლებლობა იმისა, რომ მიიმხრონ ამორჩევლები, გადალახონ საარჩევნო ბარიერი და იყვნენ წარმოდგენილები პარლამენტში და მართლა შეიძლება პირველი მრავალპარტიული არჩევნები მივიღოთ ჩვენ და ეს იქნება ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის. ამიტომ მე ფიქრობ, რომ ყველა პოლიტიკური ძალა, ყველა ამორჩევლები შეეცდება, მაჟორიტარები შეეცდებიან საკუთარი ამორჩეველი მოიყვანონ არჩევნებზე და რაც უფრო მეტი ამორჩ ჩევლიდოს არჩევნებში მონაწილეობას, მით უფრო სამართლიანია და ობიექტური არჩევნები და მისი შედეგები, უფრო ლეგიტიმური არჩეული ძალა, უფრო ლეგიტიმურები არიან არჩეული თანამდებობის პირები. ამიტომ მე ფიქრობ, რომ პრეზიდენტის მხრიდან ეს არის ძალიან კარგი ინიციატივა, თუმცა უნდა ითქვას, რომ სავარაუდოდ შესაძლოა პრეზიდენტმა დაიწყო უკვე თავისი საარჩევნო კამპანიაც, იმიტომ რომ ძალიან მალე მოახლოვდება მათ შორის 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნები, მაგრამ ამ ინიციატივას ბუნებრივია ჩვენ პრეზიდენტს ვერ დაუწუნეთ. პირიქით ეს არის ძალიან სასიხარულო, რომ პრეზიდენტი პირადად ჩაერთვება იმაში, რომ 2016 წლის არჩევნებში რაც შეიძლება მეტმა ამორჩეველმა მიიღოს მონაწილეობა. მეტი ამორჩეველი ნიშნავს იმას, რომ ბევრი პოლიტიკური ძალისთვის კიდე უფრო გართულდება 5%-იანი საარჩევნო ბარიერის გადალახვა, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს უკვე ყვადაცვეთილება არის თავად ამორჩეველს. გასაგებია და საკონსტიტუციო სასამართლოს ეხება ჩემი ბოლო შეკითხვა ჩვენი ინტერვიუს დროს. ის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს საკონსტიტუციო სასამართლოს გარშემო, ის პოლიტიკური განცხადებები, რომელიც კეთდება ყველა მხრიდან, თქვენი აზრით რა მდგომარეობაში აყენებს დღეს საკონსტიტუციო სასამართლოს და არის თუ არა კრიზისი რეალურად საკონსტიტუციო სასამართლოსთვის, ის რასაც ახლა ვხედავთ?
Un aghenishnos is raton vaqtan gro mizani rats khonda papuashis dam shetkhovashi igive natsionul muzraobas ari miqtseuli imitoro dges qvela laparakobs uke sakonstitutsio sasamartloshi arsebul problemebze is rom baton papuashvils baton vardzelashvils kalbaton eremadzes akhla septembris bolos gazdit atsliani vada is qolasvis karga tsnobilia da samtsukharoa ro mat ase formit apireben ase tkva daasulo mosamartleobis kariera gaijakhonon kari da datovon institutsia ase tkva ghirseba shelakhuli institutsia რეპუტაცია შელახული და დატოვონ ასე ვთქვათ საუბრო თემა რომ მუდმივა საკონსტიტუციო სასამართლო არის ასე ვთქვათ პოლიტიზირებული. ის რომ ხელისუფლებისგან ახლა თავისუფალია საკონსტიტუციო სასამართლო ეს იმას არნიშნავს რომ ის თავისუფალია სხვა პოლიტიკური ძალებისგან. ხელისუფლებამ და საზოგადოებამ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ არამხოლოდ საკონსტიტუციო სასამართლო ყველა სასამართლო და ყველა მოსამართლე უნდა იყოს მაქსიმალურად თავისუფალი ნებისმიერი პოლიტიკური ძალის გავლენისგან და ჩვენ უნდა ვენდოთ მათ გადაწყვეტილებებს. სამწუხაროა რომ პოლიტიკური განცხადებები რომელიც ხელისუფლებიდან გაკეთდა თქვენი აზრით უწყობს ხელს ამ პროცესს. რა თქმა უნდა უწყობს ხელს და ხელისუფლებასაც და სხვა პოლიტიკურ ძალებსაც მოუწოდებდი რომ მაქსიმალურად თავი შეიკავონ სასამართლოზე ზოგადად საერთოდ საუბრისგან, იმიტომ რომ ყველამ დაინახა რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის დაკვეთა, ეს არის უშუალოდ პაპუაშვილის სცენარი და სამწუხაროდ ამ სცენარში ძალიან კარგად ჩაეწერენ ხელისუფლების წარმომადგენელი პოლიტიკოსები და ვერ უძლებენ სუნებისგან, ვერ იკავებენ თავს რომ არის საუბრონ ამ სასამართლოზე და არის საუბრონ ამ პრობლემებზე. რაც უფრო მეტი პოლიტიკოსი გააკეთეს პოლიტიკურ განცხადებას, რაც უფრო მეტ მოსამართლეს ნახავ ჩვენ მანტიის გარეშე და ასევე პოლიტიკური განცხადების გაკეთებულს და მათი განცხადებები არ იქნება უშუალოდ საქმეზე, უშუალოდ მანტიაში, უშუალოდ სასამართლო დარბაზში და ეს ყველაფერი გარეთ გამოვა, მით უფრო ცუდი იქნება თავად საკონსტიტუციო სასამართლოსთვის და ზოგადად სასამართლო სისტემისთვის. მადლობთ რომ იყავით ჩვენი სტუმარი ვლადიმერ ბოჟანაძე, სამოქალაქო საზოგადოებისა და დემოკრატიის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი და ახლა სანდრო ვებხვაძე გვეტყვის ბიზნეს კონტრაქტის ანონსის შესახებ. სანდრო, გამარჯობა. ბახო, გამარჯობა. სამხარეული სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს საეჭო დასკვნა და სასამართლოს გადაწყვეტა